যেই রান্না শুনতে চাই যে লোক বা ধর্ম দিগার আর কষ্ট আছে ვაპროტესტებთ მოსამართლემ გამოუშვა ჯალათები, მკვლელები, საქართველოს გამყიდველები, რომლებიც აპატიურებდნენ ხალხს, კლავდნენ და ანადგურებდნენ მთელ საქართველოს, ყიდიდნენ, წვავდნენ, მთელი ხეთყე მაგათი გაჩეხილია, მილიონები აქვთ ნაშოვი და დღესაც ფული გადაიხადეს და გამოვიდნენ გარეთ. ეგ არის სასამართლო, გამოვიდა გარეთ წუხელის გუშინ წინ, იარაღი კიდევ ჩამოკიდებული, კრუგებს ურტყავდა ქალაქში და აღიზიანებდა მთელ მოქალაქეებს. კვლელები გამოუშვა მოსამართლე და ვითხოვთ, რომ მოსამართლეს გვერდზე დაუჯდეს გვერდზე. და ისდენ ორთავე ციხეში და ოთხივენი ერთად. იმიტომ არიან პოლიციელები, ხო ისე მოდიან პოლიციაში და რას გავიკეთებენ ჩვენ კარგის? ჩაგვიდებენ იარაღს, ჩაგვიდებენ წამას, როგორც ჩვენობდნენ და ანადგურებენ ახალგაზრდებს. და აჯენდნენ ციხეებში და მე კიდე იქ აპატიურებდნენ. ამოვიდა ყელში 10 წელიწადია ბრძოლო. ფაშისტებო! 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 ეს იყო უკანონო განაჩენი. ეს იცის სრულიად საქართველოს თელმა რაიონმა ახალციხე. ანალოგიურია იგივე სამეგრელოსთან, რაც მოხდა დღეს და აგერ გუშინწინ ახალციხეში. ასეთი ანალოგიური ამბები ხდება საქართველოში. ეს არის უკანონობა. მოვითხოვთ აი ამ უბლაშვილის და მიშა სააკაშვილის ჯიპის მოსამართლეების მოხსნას ერთხელ და სამუდამოდ. დაინიშნოს ხელახალი სასამართლო. ოჯახის ბატონი ვარ და შვილები მეზდება. მე მაგისანა კაც დაჟე ზონაშიც არ გავახარები რა. მე შეიძლება ის მითხრა, ადრე მითხრა რომ ნაშდომი ხარ, ბიჭო რა უნდა გელაპარაკო. მაგრამ ის არ დაშდებ, ეს ქათამივით იშდება და მე კაცურად ვიჯექი რა. წადი ძმაო გეონები, წადი, სანამ თავზე ქუდი გაფურავს რა. დღე შეიცვალა, შეიცვალა მდგომარეობა, აღარ არის მერაბიშვილები, სარაშვილები ვეღარ მართავენ აგეს დამპალი დამპლებმა ნეკრები მაგ დამტრევლი ყველას ვაჩვენებ აგეს, მაგრამ კაცობა არ დამიკარგია რა. უკანონო დამიჭირეს საკუთარ ოჯახში ჯალათებმა და 2009 წლის ნოემბრის 11-ში გამასამართლა მოსამართლემ, რომელმა მოსამართლემაც მიიღო უკანონო გადაწყვეტილება ლიმონკები ჩამილაგეს ჭურში, ავტომატი ჩამიდეს ბავშვის კრაუტის ქვეშ. ეს რომ მიწოდეთ. ეს არის ის მოსამართლე, რომელიც აკეთებდა დანაშაულს ყოველნაირი ციმულის გარეშე. ეს მოსამართლე უნდა გადადგეს და დაიჭიროს. უბრალოდ ციხეში უნდა იყოს ეს მოსამართლე. 2 წელი უკანონო პატიმრობებით ვლებენ მე. 2 წელი. ეს ის მოსამართლეა, რომელიც მოსამართლე გამოწეს ჩვენ გადაწყვეტილება. გამოვიდეს და დაუძაბეს, გამგაფთეს და გამოვიდეს. შემოვა, დანიშნული. ამოდი ყველა შემოვარდა და მიჩემო ამიტომ ფაქტს გასულ უნდა გასულ საბათლიერობის აღენას მოსასამართლო იყოს თავისუფალი დამოუკიდებელი მოვითხოვთ შეწორდან განთავისუფლებული აღარ მინდა მერაბიში და კუბლაშვილის სასამართლო ჩემო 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 ჩ